ძირფასა მეგობრებო, მე გახლავართ თამარი ბაღლონდი პროფესიით ექიმი და ვაგრძელებ საუბარს სილამაზის ახალგაზრდობის ჯანმრთელობის გაღანგრძლივების გზებზე. დღეს საუბარი გვექნება მძლავრ გამაახალგაზრდავებელ საშუალებათა კიდევ ერთ ჯგუფზე, კერძოდ სახის კანის შრატებზე. შრატის სახის კანისთვის, ანუ იგივე სერუმი, ანუ იგივე სილამაზისა და ახალგაზრდობის ელექსირი, ეს გახლავთ კოსმეტიკური კონცენტრატის სწრაფი, კონკრეტული და მიზანმიმართული მოქმედებით. შრატის ფუძე, ეგრეთ წოდებული ტრანსდერმალური ენჰანსერები, ტრანსდერმალური, ანუ კანის გამჭოლი, დერმის გამჭოლი, ენჰანსერი ინგლისურიდან გამოძლიერებლები, გამოუმჯობესებლები. ისინი კანის რგოვანას ხდიან გამავალს, ჩაშენდებიან რამის ლიპიდურ შრეში, ხოლო შრატის აქტიური შემადგენლები ხვდებიან ღრმად დერმაში და აკეთებენ თავიანთ კეთილ საქმეს. კერძოდ, ღრმად ატენიანებენ, მოქმედებენ მატონიზირებლად, კვებავენ, არეგულირებენ სებუმის გამოყოფას, სებუმის ანუ კანის ცხიმის. აუმჯობესებენ სახის ფერს, ჭიმავენ კანს და აღადგენენ ოვალს, გადატკეცენ ნაოჭებს და ასე შემდეგ. შრატი დამატებითი და ინტენსიური მოვლის საშუალებაა. ზოგჯერ ის მზადდება ხოლმე რამდენიმე ესთეტიკური პრობლემის გადასაჭრელად, მაგრამ უფრო ხშირად ის რომელიმე ერთი ვიწრო მიმართულებით მოქმედებს. რითი განსხვავდება შრატი სხვა კოსმეტიკური საშუალებებისგან, კერძოდ კრემებისგან? სასარგებლო ნივთიერებათა კონცენტრაციით, სასარგებლო კომპონენტების კონცენტრაციით, რომლებიც შეირჩევა შრატის დანიშნულების შესაბამისად. სასარგებლო კომპონენტების რაოდენობა შრატში 70%-მდეა, მაშინ, როდესაც კრემში მათი შემცველობა სულ 5-10%-ია. შრატები მუდმივად იყოფა ტექნოლოგიურად და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მატულობს მათი ღირებულება და ზოგადად შრატი გაცილებით უფრო ძვირ ეხერს, ვიდრე კანის სახის კრემი. ის ეხმარება კანს აითვისოს ნივთიერებები უჯრედულ დონეზე და შეაქვს ისინი ეპიდერმის ღრმა ფენებში. კონცენტრატი საჭიროა იმისათვის, რომ გამოკვებოს კანი აქტიური ნივთიერებებით და გააძლიეროს კრემის მოქმედება, რომელსაც შრატის შემდგომ დავიტანთ ხოლმე აუცილებლად სახეზე. შრატი მოქმედებს მიზანმიმართულად, ძირითადად ის გამოიყენება ერთი სახის პრობლემის გადასაწყვეტად, როგორც უკვე მოგახსენეთ, და მოვლის სხვა საშუალებების გარეშე მისი ცალკე გამოყენება არ ხდება. შრატის შერჩევა წარმოებს არა იმდენად კანის ტიპის მიხედვით, როგორც ეს მაგალითად კრემის შემთხვევაში ხდება, არამედ ფუნქციისა და შემადგენლობის მიხედვით. შრატები ეფექტურია იმიტომ, რომ წარმოებისას მათში ერთიანდება კოსმეტოლოგიისა და ფარმაცევტიკის პრინციპები. შრატები ინტენსიურად გვეხმარება გავთავისუფლდეთ ამა თუ იმ ნაკლისგან. მაგალითად, გაფართოებული ფორები, კანის არათანაბარი ტონი, მოჭარბებული ცხიმიანობა, კანის მოდუნება, სიმკვრივის დაქვეითება, გაუწყლოება და ასე შემდეგ. შესაბამისად, ისინი ინტენსიურად გვეხმარებიან შევანელოთ დაბერების პროცესი. შევანელოთ და არა შევაჭეროთ. სერუმის საშუალებას იძლევა მოვახდინოთ ესთეტიკური ნაკლის კორექტირება სპეციალური შემადგენლობით. შრატების კლასიფიკაცია ხდება სხვადასხვა პრინციპზე დაყრდნობით, მაგრამ ყველაზე უფრო პრაქტიკული და თქვენთვის საინტერესო გახლავთ მათი კლასიფიცირება მოქმედების მიმართულების მიხედვით. მაგალითად, დამატენიანებელი შრატები, ისინი ტენს ატარებენ ღრმად კანში, ძირითადად ამისთვის გამოიყენება დაბალმოლეკულური ჰიალურონის მჟავა, კერძოდ მისი წარმოებული ძირითადად ნატრიუმის ჰიალურონატი, რომელზეც მე არაერთხელ ვისაუბრე ჩემს წინა ვიდეო რგოლებში, შესაბამისად აღარ შევჩერდები ახლა ამაზე და ხაზს გაუსვამ, რომ შრატში მისი კონცენტრაცია გაცილებით მაღალია ვიდრე კრემში. კერძოდ თუ კრემში
კონცენტრაცია ჰიალურონის მჟავას წარმოებულისა გახლავთ 2-4%, შრაჩი ის 10-ჯერ მეტია ხოლმე. გარდა დატანიანებისა, ჩვეულებრივ დამატებით აძლიერებს ხოლმე კოლაგენის სინთეზს კანში, შესაბამისად ხელს უწყობს მისი სიმკვრივის მატებას და ჰიდრობალანსის რეგულირება ხდება ხოლმე ასევე სხვადასხვა ზეთების შემცველობით და მცენარეთა ექსტრაქტების მაღალი კონცენტრაციით გამოყენების საფუძველზე. ვიტამინიანი შრატები. პრინციპში ვიტამინები ის კომპონენტებია, რომელთაც ყველა ტიპის შრატი შეიცავს. სილამაზის ელექსირი C ვიტამინი, რომელიც მოგეხსენებათ ხელშემწყობია კოლაგენისა და ელასტინის ბოჭკოების განახლებისა და აღდგენისა. გარდა ამისა, მას აქვს anti-age, ანუ ასაკსაწინააღმდეგო მძლავრი მოქმედება, ანტიკუპეროზულია, ანუ ამაგრებს სისხლძარღვების კედლებს, ავიწროვებს მათ და შესაბამისად ხელს უწყობს კუპეროზის უკუგანვითარებას. ასევე შეიცავენ C ვიტამინს, მაგალითად კონცენტრატები აკნეთი დაავადებული განისთვის. სებუმის მარეგულირებელი, ანუ ეს არის გამამქრქალებელი ქართულად, ხო? მატის მიმცემი. თქვენი ნებართვით მე ვიხმარ მატის მიმცემს. ეს არის ცხიმოვანი ბზინვის გამაქრობელი შრატი ანთების საწინააღმდეგო ეფექტით. არეგულირებს ცხიმოვანი ჯირკვლების მუშაობას, სადინარების, ცხიმოვანი სადინარების გამავლობას, იმდენად რამდენადაც ცხიმოვანი სადინარის გამავლობის ფუნქციის მოშლა, ანუ მისი დახშობა გახლავთ მთავარი, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი აკნეს განვითარებისა. ხსნიან ასევე ისინი ანთებას ბუნებრივი აქვთ ანტიბაქტერიული მოქმედება და ერთდროულად კანს ანიჭებენ ხოლმე ხავერდოვნებას. განმაახლებელი, ანუ რევიტალიზაციური, ანუ ანტიოქსიდანტური შრატები. კანს ისინი უბრუნებენ სიმკვრივეს, ალაგებენ სახის კანის მკრთალ ბერს, ახალგაზრდულ ციელს ანიჭებენ მას, აუმჯობესებენ ასევე კანის ბარიერულ თვისებებს და აძლიერებენ უჯრედების განახლების პროცესს. გამაღიავებელი ნიღბები, ეგრეთ წოდებული კანის ტონის გამთანაბრებლები, მაპატიეთ, არა ნიღბები, არამედ შრატები. გამაღიავებელი, ანუ სახის ტონის გამთანაბრებელი შრატები, რომლებიც აფერმთალებენ ხოლმე პიგმენტურ ლაქებს და კანს აძლევენ თანაბარ შეფერილობას, თანაბარ ტონს. ანტიასაკობრივი შრატები გახლავთ გამაახალგაზრდებელი, ლიფტინგისა და ნაოჩაწინააღმდეგო ეფექტის მქონე შრატები. ანტიკუპეროზული, ამაგრებენ სისხლძარღვებს, ავიწროვებენ მათ და ერთდროულად ამცირებენ ნეიროგენულ მოვლენებს. გრძნობიარე კანისთვის მინდა გითხრათ, შრატებს უშვებენ ხოლმე ცალკე, იმდენად რამდენადაც აქტიური ნივთიერებების გამოყენება ზრდის ხოლმე სახის კანის გრძნობიარობას და ხშირად იწვევს ალერგიულ რეაქციებს, დერმატოზებს. შესაბამისად, შრატის მომზადება მგრძნობიარე კანისთვის უფრო ხშირად მგრძნობიარე კანის ხაზები, მოვლის ხაზები მას არ შეიცავენ ხოლმე, მაგრამ თუ შეიცავენ, ეს არის ძალიან ფაქისად შერჩეული ინგრედიენტების ერთობლიობა. მნიშვნელოვანია ძალიან, რომ სახის კანისთვის განკუთვნილი შრატების გამოყენება თვალის ირგვლივ არ შეიძლება. ამისთვის არსებობენ სპეციალური შრატები თვალის ირგვლივი კანისთვის და სროლის შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ ისინი. ძალიან მნიშვნელოვანია შრატის არასწორად შერჩევა. ან სწორად შერჩეული შრატის გადაჭარბებულად გამოყენებამ შეიძლება გამოიწვიოს ალერგიული რეაქციები და დერმატოზები. ყოველ შრატს ახლავს ხოლმე თავისი ინსტრუქცია, სადაც მითითებულია შრატის დასატანი რაოდენობა და იმდენად რამდენადაც შრატი აქტიური ნივთიერებების მაღალი პროცენტული შემადგენლობით გამოირჩევიან, ძირითადად ისინი გამოიშვებიან ტარაში, რომელსაც გააჩნიათ დოზატორი და ინსტრუქციაში მითითებულია ხოლმე. დავუშვათ, საკმარისია გამოიყენოთ
ვთქვათ რაოდენობა, რომელიც მოყვება დოზატორის ერთდაჭერას, ან დავუშვათ თუ პიპეტი ახლავს წერენ რომ საკმარისია, სახელზე გადანაწილდეს 2, 3 ან 3-4 წვეთი და ასე შემდეგ. თუ ეს რაოდენობა მითითებულია ინსტრუქციაში, შესაბამისად ვალდებულები ვართ, რომ ის მკაცრად დავიცვათ. იმდენად რამდენადაც არ ვავნოთ საკუთარ კანს და შრატი, რომლისთვისაც დამახასიათებელია ძალიან ძლავრი გამოახალგაზრდებელი ეფექტი, არ ვაქციოთ ჩვენი კანის მტრად. პირიქით უნდა შევინარჩუნოთ ის, როგორც ჩვენი კანის ახალგაზრდობის და სილამაზის მოკავშირე. შრატს ძირითადად გამოიყენებენ ხოლმე კურსობრივად. დავუშვათ, წერია ხოლმე ინსტრუქციაში გამოიყენეთ შემოდგომაზე და გაზაფხულზე 2 კვირიანი ან 2 თვიანი კურსით. ეს დათმაც აუცილებლად უნდა დავიცვათ. იმდენად რამდენადაც გადაჭარბებულ რაოდენობას რა მოსდევს ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ და გარდა ამისა ხდება ხოლმე როგორც თქვა სახის კანის გადანაყრება და რეაქცია შრატის მოქმედებაზე კანი კარგავს ხოლმე. შესაბამისად ინიშნება ის ძირითადად კურსობრივად და თუ კანი არის უკვე მოდუნებული, თუ კანი არის მობერებული, ასეთ შემთხვევაში ამ კურსმა შეიძლება სრული 6 თვე შეადგინოს, მაგრამ ამ 6 თვის შემდეგ აუცილებლად იცვლება რომელიმე სხვა შრატით. ყოველივე ზემოთქმულიდან გამომდინარე, პრინციპში ჩვენ შეგვიძლია დავასკვნათ რას გვაძლევს შრატი. გვაძლევს საშუალებას იმისას, რომ გავთავისუფლდეთ ნაკლისგან, ხომ? ანუ მიზანმიმართულად მოქმედებს რომელიმე ნაკლის კორექციის მიზნით, ხომ? ახდენს ამა თუ იმ ნაკლის კორექციას მიზანმიმართულად, კონკრეტულად, აუმჯობესებს ზოგადად კანის მდგომარეობას და ანელებს დაბერების პროცესს. შრატი აუცილებლად საჭიროებს მის შემდეგ კრემის დატანას. წინააღმდეგ შემთხვევაში ხატუნად რომ ვთქვათ, შრატი კრემის გარეშე არის მკვდარი მასა. არადა უამრავია ქალბატონი, რომელიც მაგალითად კრემის ნაცვლად შეიძენს ხოლმე შრატს. რაღა დაგიმალოთ და მეც მრავალი წლის წინ ვიყავი მათ რიცხვში. ანუ შრატი თავისთავად უფრო ძვირად ღირებული სიამოვნება იყო და იმდენად რამდენადაც ის უფრო აქტიური იყო, უფრო მდიდარი იყო მკვებავი ნივთიერებებით, ვიძენდი ხოლმე შრატს, ვთვლიდი რომ გამოვიყენებ უფრო ძლიერად მოქმედ საშუალებას ნაცვლად კრემისა. ასე ვაგრძელებდი მანამდე, სანამ ისევ თავადვე არ მოვიპოვე ინფორმაცია ამის შესახებ. იმდენად რამდენადაც არავის არ გაუფრთხილები ვარ იმის თაობაზე, რომ კრემის გარეშე შრატის ხმარებას არ აქვს აზრი. საქმე იმაშია, რომ კრემი თავისი ოკლუზიური, ანუ ჩამკეტი თვისების გამო კეტავს კანში ხელის სტრუქტურის მქონე შრატს და ძირითადად შრატები მინდა გითხრათ, რომ არიან ხელის სტრუქტურით. იმდენად რამდენადაც ჰელი თავისთავად გაცილებით უფრო ღრმად აღწევს კანში. კრემის დატანების შემდეგ, მას შემდეგ რაც შრატს დავიტანთ სახეზე, აუცილებლად რა თქმა უნდა დავიტანთ კრემს მისი სწორედ ჩამკეტი, ანუ ოკლუზიური თვისების გამო, რაც არ აძლევს საშუალებას შრატს გაქარწყლდეს, უკან ამოქროლდეს, უკან ამოქრეს უბრალოდ და ხელს უწყობს მის ღრმად მუშაობას, ღრმად სტრუქტურებში და ერთდროულად შრატი ფაქტიურად ჩადის ღრმად კანში, წაიყოლებს ასევე კანს და ერთდროულად კანის ღრმა სტრუქტურებში იწყებს მოქმედებას, როგორც შრატის შემადგენელი აქტიური კომპონენტები, ასევე კრემში მის შემადგენელი აქტიური და მკვებავი ინგრედიენტები. ჰელის შრატი კანში შეღწევისას ავსებს მის აქვაპორინებს. რა არის აქვაპორინები? ეს არის უწვრილესი არხები, რომელთა საშუალებით წყალი, სითხე გადაადგილდება კანში. კანის ზედა და ქვედა ფენებს შორის უმჯობესდება წყლის ცვლა, რაც
უზრუნველყოფს კანის ღრმა დატენიანებას. დატენიანებულ კანში კი ძლიერდება ნივთიერებათა ცვლა, კრემი ღრმად შედის შედეგად კანში და რამდენჯერმე ძლიერდება მისი მოქმედება. ანუ გავმეორდებით და ვიტყვი, რომ გარდა იმისა, რომ შრატი თავად გვავსებს მაღალ ეფექტიანი და აქტიური ინგრედიენტებით, ის ასევე აძლიერებს კრემის მოქმედებას. მაგრამ ვიმეორებ, არასდროს შრატი არ გამოიყენოთ კრემის გარეშე. ეს გახლავთ არასწორი. შრატებს იყენებენ პრინციპში ნებისმიერ ასაკში, მათ შორის ახალგაზრდა ასაკშიც, ძალიან ახალგაზრდა ასაკშიც, მაგალითად იგივე ანტისებუმის შრატი, ხო? ანუ შრატი, რომელიც აქვეითებს ცხიმის ზედმეტად გამოყოფას და ებრძვის ჭარბ ცხიმიანობას. ახალგაზრდა ასაკში კი მოგესმენთ, რომ ეს ერთ-ერთი ძირითადი წამყვანი პრობლემაა. შრატის გამოყენების წესი, ანუ რა ადგილი უკავია მას სახის მოვლის სისტემაში. ჩვენ ვიცით, რომ პირველი ეტაპი სახის მოვლის ეს გახლავთ სახის კანის დაბანა გაწმენდა, ხომ? მეორე სახის კანის ღრმა გაწმენდა, ეს ხდება ნიღბებისა და ფილინგის მეშვეობით, ოღონდ კვირაში 2-3ჯერ, სასურველია უფრო საღამოს. ამის შემდეგ აუცილებლად ვიტანთ სახეზე მატონიზირებელ ლოსიონს და შემდეგი ეტაპი გახლავთ სწორედ შრატი. შრატს მოსდევს კრემი. ანუ შრატის გამოყენება აუცილებელი არ არის, მაგრამ თუ თქვენ გაქვთ რომელიმე პრობლემა, ის იქნება გაფართოებული ფორა, თუ ჩამოკიდებული კანი, თუ მკვეთრად გაუწყლოებული კანი, რაზეც მე თქვენ უკვე დაწვრილებით გესაუბრეთ, ასეთ შემთხვევაში ამ პრობლემებთან საბრძოლველად ინტენსიური ბრძოლისთვის შეუძლებელია სწორედ შრატები და მათ მძლავრი გამახალგაზრდავებელი ეფექტი გააჩნიათ. მე მესმის, რომ თითოეულ ჩემს მსმენელს აქვს თავისი განსაკუთრებული ინტერესი, ხომ? ეს არის ის ზოგადი ინფორმაცია, რომელიც მინდა რომ იცოდეთ შრატების შესახებ, მაგრამ თქვენი წერილებიდან ბუნებრივია ჩანს, რომ ინტერესების სფერო უამრავია და მე მინდა იცოდეთ, რომ თითოეულ მათგანს შევეხები აუცილებლად. აუცილებლად ვისაუბრებ შესაბამისად სხვადასხვა კონკრეტულ შრატზე, რომლებიც კონკრეტული მიმართულებით მუშაობენ. რა თქმა უნდა, ეს ვერ მოხერხდება ერთბაშად. საქმე იმაშია, რომ ვიდეო რგოლის გადაღებამდე ვეცნობი სხვა მასალას, შემდეგ ვკუმშავ მას, ისე რომ მოსასმენად არ იყოს ძალიან ხანგრძლივი და დამღლელი და ამავდროულად მოიცავდეს ყველა იმ ძირითად აქცენტს, რომელიც აუცილებლად უნდა იცოდეს მომხმარებელმა იმისათვის, რომ სწორად მოუაროს კანს და შემდეგ მიდის გადაღება. კიდევ ერთი მომენტი, ძალიან არ მიყვარს დაჭეხილი ვიდეო რგოლი, შესაბამისად ვცდილობ ხოლმე, რომ ერთ ვიდეო რგოლში, ანუ ერთ გადაღებაში, უწყვეტ გადაღებაში მოვაქციო სათქმელი. ეს გაცილებით რთულია, მინდა გითხრათ, იმდენად რამდენადაც მექანიკური შეცდომისგან ნამდვილად არ ვარ დაზღვეული და თუ ეს შეცდომა ცოტა უფრო უხეშია ხოლმე, ბუნებრივია წყდება გადაღება, შემდეგ იწყება ახლიდან და გარკვეულ დროის ბიუჯეტს, რა თქმა უნდა, ეს მოითხოვს. ამიტომ მე მესმის, მთხოვთ ხოლმე წერილებში, რომ უფრო ინტენსიურად განვათავსო ვიდეო რგოლები, მაგრამ მერწმუნეთ ის რიტმი, რომლითაც ვანთავსებ ხოლმე, ის დროის შუალედი, რომელსაც მე ამისთვის მომზადებისთვის ვიდეო რგოლის მოსამზადებლად ვიყენებ, ისედაც ძალიან შეკუმშულია, მაგრამ აუცილებლად არც ერთ თქვენ შეკითხვას, არც ერთი თქვენი ინტერესის სფეროს უპასუხოთ ნამდვილად არ დავტოვებ. ეს ჩემი საყვარელი სფეროა, მიყვარს ეს საქმე, მსიამოვნებს ეს საქმე და ძალიან მიხარია თქვენი მაღალი ინტერესი და კიდევ უფრო ბედნიერი ვარ, როდესაც მეძლევა საშუალება, რომ დავაკმაყოფილო ეს ინტერესი. ამ ნოტაზე მინდა რომ დაგემშვიდობოთ, დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენი შეკითხვებისთვის, თქვენი აქტიურობისთვის და მომავალ შეხვედრამდე.